37 დეპუტატის მიერ პარლამენტის დატოვების შემთხვევაში საკანონმდებლო ორგანო საკონსტიტუციო ცვლილებებს ვეღარ განახორციელებს, რისთვისაც სულ მცირე 113 ხმაა საჭირო. ახლა პარლამენტში 159 წევრი არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე ნიკა მელიას დეპუტატის უფლებამოსილება შეუწყდა. ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში 31 წევრიანი შემადგენლობით დარჩა. თუ კი საკანონმდებლო ორგანოს მათ გარდა კიდევ 6 დეპუტატი გამოაკლდება საარჩევნო სისტემასა და ბარიერთან დაკავშირებით ინიცირებს საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტს ვერ მიიღებენ. შესაბამისად, მომდევნო ორი არჩევნების საფუძველზე მანდატები იმ პოლიტიკურ პარტიებზე გადანაწილდება, რომელიც ხმების 2%-ს მიიღებს.